გამარჯობა და სამჯერ გამარჯობა ბატონებო და ქალბატონებო მოხარული ვარ რომ თქვენ ისე გვისმენთ შემოუსხედით რადიოსა თუ რა ვიცი როგორც არის ეხლა რა ვიცი მოდით ჩვენთან იმეგობრეთ 1000-ჯერ მithქვამს და შემოდით YouTube-ზე დაგვიმეგობრით შემობატონო იქ რაღაც Facebook-ზე მოგწერეთ მოკლედ შეგვაფასეთ რაღაც დაგვაფასეთ და შეგვაფასეთ როგორები ვართ რანაირები ვართ რას შეგვეშლება რა არ გვეშლება რას კარგს ვამბობთ კარგიც გითხარით რაც არ მოგწონთ ისიც გითხარით არ მოგვერიდოთ დღეს მე მყავს აი პატივი მაქვს ისეთი სტუმარი მაქვს რომ მეწვია ისეთი სტუმარი ჩემი მეგობარი ჩემი ახლობელი ოჯახით ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ იმიტომ რომ მისი და ჩემი მეგობარი ჩემი ჯიგარი მისი სიძე ჩემი მეგობარი მისი მეუღლე ჩემი მეგობარი თავად ჩემი მეგობარი შოთა გლურჯიძე გახლავთ მხატვარი არაჩვეულებრივი ამასთანაც დაკავშირებითაც ვილაპარაკებთ როგორ მხატვართან და როგორ იუმორის პატრონთან გვაქვს საქმე და როგორ ინტელექტის პატრონთან გვაქვს საქმე და რასთავარია ბებიაჩემი მაცნობდა ხოლმე ხალხს საბავშვობაში მახსოვს რომ გაიცანი შოთიკო ოჯახიშვილი კი ბატონო რასთავარია ოჯახიშვილი იმიტომ რომ ოჯახიშვილობიდან მოდის ყველაფერი ის რაჭამუთვალე იუმორიც ინტელექტიც და ყველაფერიც ასე რომ დავიწყოთ როგორ ხარ შოთა ჩემო კარგ ადამიანი მადლობა კარგად ვარ მადლობა შენ რომ მოხვედი მართლა გულით და აი დედასპიცა ვარ მიხარია და პატივი მაქვს შენის მასპინძლობის ასე ვთქვათ რა დავიწყოთ იქიდან რომ ეხა როგორ მინდა დავიწყო ეხა აი სად გაიზარდე შენ გამსდელს ვერნაცვალე და აი რა გითხრა ეხა როგორ გითხრა ესეთი ადამიანები რომ ბევრი იყოს ეხა როგორ გითხრა აი როგორ დავიწყოთ ეხა ვიცი რომ დავიწყოთ პლეხანოვიდან დავიწყოთ აი ეზოთი დავიწყოთ რა აი ეზო თუ დაგამახსოვრა რამე აი ის რაღაც იტალიურს რატო ეძახდე შენ შემზე კარგად იცი ჩემო ბატონო იტალიურს ალბათ იმიტომ რომ გადაყვირებები რა და პრონტო მედიკო პარპარა რაღაც ისეთი ამბავი სენტო ბატო რაღაც იყო ქართულ პონჩი რატო დაერქვა ეს რატო არ იყო ქართული და იტალიური აი თუ რამე გახსოვს აქედან დავიწყოთ აი შენი ვინ დატოვა შტაბეშტილება მეგრებს სადმე თუ გამოიყენე შენ საქმეში თუ გამოგადგა ვინ იყო ხო არ გახსოვს ვინმე მეზობელი საინტერესო აი გისმენ ყურადღებით და კაპაციტებით შემოგარგო რა ნუ მე მართლა ესეთ თბილისურ ეზოში დავიბადე მე მართალია გადავედით მე საბურთალოზე მაგრამ მამაჩემი დაიბადა გაიზარდა მაშინ პლეხანოვი ერქვა ეხა აღმაშენებლის ეხა პლეხანოვია ჩემთვის რა ქონა ვერ დავარქვი ხა მთელი ბავშვობა მაქვს იმ უბანში გატარებული ვარანცოვს ვერ დაუძახე ხა საარბრუკენის მოედანი ვერ დაუძახე ხო და ნუ ის ჩემი ბავშვობა იყო ისეთი რომ როგორ გითხრა რა ბებიაჩემს მეგობარი იყო კინო ამირანის დირექტორი მაგალითად და უფასოდ დავდიოდი სეანსებზე და მთელი ესე იგი რამხელა ბავშვობაში თუ პატარა შემიშვებდნენ იქ და მამაჩემი ბირჟაზე იდგა და მე კინოს უყურებდი ხო და იმიტომ ეთყობა უფრო ხელოვნებისკენ წავედი და რეალურად ის პლეხანოვი ის უბანი მახსოვს მამაჩემის მეგობრები რა ვიცი არაჩვეულებრივი ხალხი ხო რა ფილმები გახსოვს და ხო გაიხსენე ფილმები იქ მუნჯური ფილმებს გადიოდა თუ გახსოვს პატარა ის იყო ერთი იყო დიდი ამირანი და გვერდზე ქონდა პატარა კი იყო ის ნაკადულიც იყო ჩარლი ჩაპლინი და რაღაცები გადიოდა რა ხო და როგორ არ მახსოვს და მახსოვს ის განწყობა რომ მე პატივისცემა მქონდა ეგეთი რომ ის არაჩვეულებრივი კაცმა ბებიაჩემის მეგობარი მე კაბინეტში შემომიყვანდა ხოლმე და იქ მოვისვენები და შემდეგ სეანსზეც შევდიოდი მეორეჯერ უყურებდი ხო არა სხვა ისენი იყო რა სხვადასხვა სხვა ფილმზე შევიდოდი იმაზე და ასაკი დაახლოებით რა ნუ აი რომ ახსოვს ახლა ეს ფილმიც ის განწყობაც ის სკოლის ალბათ ხო უკვე პირველი კლასი მეორე ხო მე საბურთალოზე გადავედი და მე რომ მიჩვეული ვიყავი ამ თბილისურ ეზოში ცხოვრებას ბებიაჩემიც ვთქვათ იქ დაიბადა დედის მხრიდანაც ეგეთი გარემოში ვიყავი მან როგორ იყო ხო გახსოვს რომ ყველა მეზობელზე კეთდებოდა საჭმელი რომ ვინმე თუ დაგეწვეოდა და და კორპუსში რომ გადავედი გავდიოდი ბალკონზე და ყვიროდი რომ მოდით კატლეტი გვაქვს მე ხო და თურმე იქ მიღებული აღარ იყო რა ესე ახალ თბილისში რა ხო ახალ თბილისში რა კორპუსში კატლეტი გვაქვს სახში რა შემოდით კატლეტი გვაქვს იქ სუდები შემოდიოდა ვირასაკეთებდა უკვე იცოდი იმას ისააკ სუდით ხვდებოდა ხო სუნი კაცო ერთიანად კეთდებოდა მურაბაც ის
თუ რამეს გააკეთებდნენ გემრიელ შემოგიტანდნენ შენ შეუტანდი და ეგ იყო რა. თან იყო მე მაგალითად ბავშვობაში დანახი მაქვს შესანიშნავი შვიდეული სომხურად გოლკის კლუბში. გოლკის კლუბის გემახსოვრება ეხლა. ყველაფერი მაქვს. აი ვონცეს კრის და კამაც როეულა და აი ის იცი რა მახსოვს ეგ არ დამოვიწყდება საოცარია რომ აი გახსოვს აი ძალიან მაგარი სცენა. ლიმონათის ჯო ლიო გადასარე ზერიკისერი რო ქონდათ რა. სასწაული. არა ის იყო კიდე აი სომხურად აი გახსოვს ის მაგარი სცენა რომ კალვერას ბანდა რომ მოდის რა. და ის აი დან და ეს არ უცხენები რო ამოდის ამ სიცხეში გაიგე და გწეწელემ კოლვერა ბანდა გარისა უცებ რა ეს საულ ყველა ენაზე დანახი მქონდა რა ნაკადული კი ბატონო კი გაზაფხული ჩემო ბატონო გაზაფხული მე დიდუბეშიც იყო კოსმოსი იყო ხო კოსმოსი იყო იქ იყო დისნეის მულტფილმები მახსოვს რას ლაპარაკობ მშობლები ჩემო კარგ ადამიანო არაჩვეულებრივი ადამიანები ბაბუაშენიდან დაწყებული თუ გაიხსენებ ძალიან აი ვიცი რომ ზაგეს აშენებული არის დიდი ბაბუის აშენებული ზაგესი პატარა ლინიი გახსოვს ესე ქონდა ხელი რა მახსოვს ეგ ძალიან საინტერესო ისტორია იმიტომ რომ ჩემი დიდი ბაბუამ დაამთავრა ხიდების მშენებლობა და მე ცხოვრობდნენ შვეიცარიაში ჩემი დიდი ბებია და ბაბუა და იქიდან რომ ჩამოვიდნენ პირდაპირ გაამწესეს ციმბირში იმიტომ რომ ჩემი დიდი ბების ძმებიც და მისი ოჯახიც საბჭოთა მთავრობას ებრძოდნენ და ჩემი დიდი ბებია იყო ელენე კერესელიძე, ლეო და გოგი კერესელიძის და აი თეთრი გიორგი ვინც დაარსა და გენერალი ლეო კერესელიძე და მოგე გაასახლეს რა ეს ბაბუა ჩემი დიდი ბაბუა რა და მე დაჭირდათ ინჟინერი იმიტომ არ ყავდათ. როგორც ხდებოდა ხოლმე. ხო და ამის რომელი წლებია ეგ რა? ნუ 20-იანი წლებია. ხო და აი ზაგესის მშენებლობაზე ჩამოიყვანეს და მთავარი ინჟინერი იყო იქ. მე დირექტორი იყო წლების განმავლობაში ზაგესის და იქვე ცხოვრობდნენ მამა ჩემი და ჩემი ოჯახი იქ ცხოვრობდა. ზაგესში პატარა სახლი ხაც არის სახლი. და შენ არ გახსოვს ალბათ? მე არა, მე ხო. დიდი ბაბუა არა. მე უკვე ხო. და შვილი მის ბაბუა პირდაპირ გოგებახსოვრება რა. ბაბუა რა თქმა უნდა. ბაბუა ჩემს ინჟინერი იყო, ენერგეტიკოსი. მამა ჩემი მშენებელი იყო, ესეთ მშენებლების ოჯახიდან ვარ და მე ესე იგი უღალატე ამას. თუმცა მეც არქიტექტორი. მაგაზე ვილაპარაკეთ ხო, არქიტექტორი ვარ, მამა ჩემს უნდოდა რომ მამა შენზე მინდა რომ აი სპორტსმენი ვიცი რომ რაღაც პროფესიონალი სპორტსმენი კალათბურთელი. ნუ მაშინ პროფესიული სპორტი არ არსებობდა. კალათბურთი ხო თუ არა? კალათბურთელი იყო სანდრო გლურჯიძე, საქართველოს ნაკრების კაპიტანი, ბურევესნიკი იყო ეგეთ გუნდი იმის კაპიტანი. კარგად მახსოვს, უნივერსიტეტის გუნდი იყო, კი ბატონო. ხო, იმისი ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდი იყო. კი ბატონო. რომ ეს ეგ უნივერსიტეტი დაამთავრე, უყურთ არქიტექტურის ფაკულტეტი. მაგრამ მშენებელი. როგორ მოხდა ახლა ეგ ამბავი შენ რომ ხატვა როგორ და მე ბავშვობიდან ხატავდი და ძალიან მიყვარდა. მეორე დედა ჩემის მხრიდან ბიძა ყავდა მხატვარი, სკულპტორი არჩილ თოფურიძე. აი დიდი ვალერიან თოფურიძის ვაჟი, აი ლენინის კანდაკება ვისიც იდგა და ბევრი კანდაკებები საქართველოში მისი შესრულებულია. იგივე აკაკი და ილია როდგას ერთ-ერთი აკაკი მისი ის არის რა. და ილია რატო არა? ილია მიქატაძის არის და ჯუნასია. ხო, ჯუნას მამის. ჯუნას მამის. ხო, და ნუ აი ამ ოჯახში ნუ როგორ გითხრა, ძალიან შემიყვარდა ეგ ამბავი. და მხატვრობა ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი რა. მე მამა ჩემს იმდენად უნდოდა რომ მე გამხდარიყავი ტექნიკური ისა რომ ჩავაბარე არქიტექტურულზე რა. და რომ დავამთავრე და დიპლომი მივეცი მამა ჩემს და უთხარი ახლა მე მივდივარ ჩემ საქმეზე. გაუსწორე რა, ნუ გაამთავრე. ხო, ყველაფერი გავაკეთე რა. მე რთული იყო ჩაბარება, ძმა ორივე აკადემიაშიც არქიტექტურულზე და გპ-ში ადვილი იყო ჩაბარება. არ იყო ადვილი არა. არა, არქიტექტურულზე არა. არა, 25 კაცი იყო ერთ. ძალიან რთული იყო. ეგ ისეთი ფაკულტეტი იყო, რომ ცალკე იყო რა. ახლა როგორ გითხრა, იმაზე ახლა რაღაც მანქანათმშენებლობაზე და იმაზე ხო, აქ იყო ძალიან რთული. ძალიან მაგარი ლექტორები ყავდა, არაჩვეულებრივი ხალხი. დეკანი გენიალური ბატონი მიხეილ ლორთქიფანიძე, კვასკა ლორთქიფანიძე ყველა მიცოდა თბილისში, ესეთი თბილისელი, კოლორიტული კაცი.
ირაკლის ციციშვილი გაასწავლიდა, ირაკლის ციციშვილი, თინა ჩიჩუა, გენიალური ლექტორი ხელოვნების ისტორიის. მაგათ ხიდებს აშენებდა ომის დროს ციციშვილი. ციციშვილი გმირი იყო საბჭოთა კავშირის. საბჭოთა კავშირის პირველი პანტონური ხიდი, მე მგონი წყალზე, ხო ის რაღაც. ხო, წყალზე გააკეთა ომის დროს და მისცეს ისა რა ქვია. კაკო ბერიშვილთან ერთად ის იყო კონსტრუქტორი, ისიც მასწავლიდა. ნუ ძალიან მაგარი ხალხი მასწავლიდა. ოთარ ნახუსრიშვილი მე მახსოვს ეხლა არაფერი საქმე არ არქიტექტორები ძალიან მაგარი ხალხი და ძალიან მაგარი ფაკულტეტი იყო. კი, მე მახსოვს, იმიტომ რომ ეხლა ფაკულტეტი იყო ძალიან სერიოზული რა. არქიტექტურაში შენ ამბობ რომ მართალი გითხრა არ ვიცი ამ სიტყვის მნიშვნელობა რა. სნიპის კანონი არსებობდა მაშინ არქიტექტურაში რა და ერთიანი ნორმების და წესების დაცვის აუცილებლობა ეგ იყო რომ ეხლა რაღაცა, მაგრამ მე რა მაინტერესებს ეხლა ამიტომ ხوار გამოვეკეცი მაგას, მაგრამ ერთი კითხვაა ჩემი, მაგრამ მეორე ეგ არის რომ ეხლა ამ დროს 50 წლის უკან შენდება აგერ საოცრება ეგრე ის რომ ეხლა საქართველოს ბანკის შენობა რო არის ვისი სიაში რო ვეძახდით ჩვენ კროსვორდი ხო ვერ ვამბობ ეხლა ბოლომდე ჩახავა თან ტიპი ადგილი ფერდობი ორი ფეხი დგას რაღაცა და უამრავი ის არის ტერიტორია არაჩვეულებრივი კაცი ვიცნობდი ძალიან მაგარი კაცი ჩემი სადიპლომო კომისია რო იყო რომ დიპლომი რო ჩავაბარე ეგ იყო თავმჯდომარე რა და ნუ აი ვიცნობდი მე რაღაც შეუმთავაზად თანამშრომლობა და ნუ ძალიან მაგარი კაცი იყო რა ხო და ნუ რა ვიცი ისეთ ხალხთან გავიზარდე რომ საუკეთესო არქიტექტურაში ხდება გამოკითხვებით აი სოფლიო მნიშვნელობით არის არაჩვეულებრივი ხალხი მასწავლიდა ავანგარდია სერიოზული თან როდის არის 50 წლის უკან ჩემ წარმოვიდგინე რა კი ხო და რა ქვია ეხლა თეატრთან დაკავშირებით როგორ აი თეატრისკენ როგორ ხო მინდოდა იცი რა იყო ეგეთი მოკლედ ეს რომ დავამთავრე ინსტიტუტი იყო ეგეთი ლენინგრადში იყო ეგეთი ინსტიტუტი თეატრის და კინოს და იქ მინდოდა მე ჩაბარება ლენინგრადში ხო და მაშინ ხო ეს ოჯახი შეეშინდა რომ წავა ეხა გარუსდება თუ რაღაცა რუსთოლს მოიყვანს ხო ისი და ისა და არ უნდოდა წავსულიყავი და მან ჩემს ანახლო მეგობარი იყო გიორგი ალექსი მესხიშვილი ლადო და გიორგი ლადო არაჩვეულებრივი ქირურგი და გიორგი ძალიან დიდი ქართველი მხატვარი ხო და მოიწვია მამაჩემმა რომ იმან გადამაფიქრებინოს რომ ესე იგი ამ გზას გავყვეთ. ეგ გიხარშებოდა სწავლის დროსაც, არქიტექტურაზე სწავლის დროსაც გიხარშებოდა უკვე ეს თეატრი და კი მე სუმინდოდა. სუგინდოდა თეატრი კინო მოკლედ. თეატრი კინო მხატვრობა რა. ხო და გოგიმ თქვა რომ ისა რა ქვია რატო კარგად ხატავსო და ნუ რაღაცა ნახა ნამუშევრები და ეს დაურეკა მაშინ იყო კაჩერგინი იყო ძალიან დიდი მხატვარი. ერიკ კაჩერგინი აი ისა ტოლსტოის რო არის რა ქვია მაშინ ბედეტეში რო დადგა იმან ისტორია რო შეძლო ხო აი მაგის ავტორი ცხენის ისტორია ხო ერთ-ერთი საუკეთესო მხატვარი და ის ასწავლიდა იქ დაურეკა გოგიმ და იმან თქვა რომ მე მოვდივარო იქიდანო და რა ვიცი ხო ვინ ასწავლის იქაო და მე გოგიმ შესთავაზა მამაჩემს რომ ჩემთან ასისტენტად მე რაღაცა თუ გამოუარა მე იმან დავეხმარები. იქით შენი მხარი დაუჭერია, ეს მოიყვანეს იმიტომ რომ მამაჩემი кайხანი არ ელაპარაკებოდა. აუ, მოგაფიქრებინა. გადამაფიქრებინა იქ წასვლა და აქ გოგისთან მივიღე ის განათლება, რაც სიგურო, სერიოზული ვინმე ყოფილი, ეგ ყოფილა იურისტი, ეგ ორივე დააკმაყოფილა. ხო, მამას და მეს. მამას და შვილიც რა. ხო და ნუ რა ვიცი, ხო გოგი ჩემთვის არის ჩემ პროფესიაში ყველაფერი. ძალიან დიდი გავლენა მისი რა ვიცი მოწაფეობა ძალიან ისეთი რამეა როგორ გითხრა რა თუ პატივისცემა არა გაქვს აფერს არ გამოგივა და ხო გოგი ჩემთვის იყო მაგალითი ბევრ რამეში და აქამდე რჩება ეგრე რა ხო და აი მე აი ხან გარდაიცვალა მედეა კუჭუხიძე კი ბატონო. და პირველი სპექტაკლი დამოუკიდებლად. უნდა მეკითხა, შენ თვითონ გადავხედი მაგ კითხვაზე ეხლა. ხო, გავაკეთე გოგიმ დამითმო მე ასე ვთქვათ, მედეამ შესთავაზა რომ გამიკეთეო სპექტაკლიო და
გოგი თქვა რომ აი ახალგაზრდა ბიჭი არის, ჩემი ასისტენტია და იქნებ 80-იანი წლებია ალბათ ხო, სადღაც. ნუ სადღაც და იქნება მისცეო საშუალება რომ აბა რას გააკეთებსო რა. მამდის უკვე ასისტენტად ნამუშევარი ვიყავი რა თეატრში და ქალბატონმა მედეამ ესე იგი ეგეთ პატივი დამდო და მაშინ აი სულ პატარა ბიჭმა გავაკეთე ლურჯი ურჩხული. ო ლურჯი ურჩხული და ნუ მე გამეხსნა ასე ვთქვათ ჩემი ისა კარიერა. ნუ ძალიან მეშინოდა და ნერვიულობდი და გამოვიდა რა თითქოს რაღაცა და მაგის მერე ნუ მარჯანიშვილის თეატრშიც მერე გიაყანჩელი მაღაჩემს მეგობარი იყო იმან მიმიყვანა რუსთაველის თეატრში აჰა და გოგი მას თავისთავად და მერე ეგეთ ხალხთან ერთად გავიზარდე როგორც რობერტ სტურუა გიაყანჩელი მაგიდან უკვე მახსოვ ხარ ხო და ნუ რა ვიცი რა არა ძალიან დიდი სკოლა იყო არა ერთი ბოთლი გაგვიგორებია ერთად შევგოთო კაცობისაც და რა ვიცი სახელოსნო მახსოვს შენი და შენი ნაჩუქარი კიდე მაკრო იცოდე უთომაკ ძალიან მაგარი სახში მიგედია ძალიან მაგარი უთომაკ შენი გაკეთებული და ნაჩუქარი აი იმ დროინდელი ეგრე 80 და შენი სახელოსნო გადასარევად კაცო იქ ვიჯექით იყო ერთი ჩემი არ იყო ის იყო გოგის ხო გოგის სახელოსნო მაგრამ სადაც იყავი სადაც იმყოფებოდა ხო და აი დამოკიდებულებას ეგ არის რომ ესე იგი როგორც შენი ხო როგორც ჩემი ისე ვიყავი იქ რა კი ბატონო შენ გინდაცორი რა ეხლა ამდენ ამაზე გიბუშავია რა ბევრ ამაზე და აი ეხლა მედია კუჭუხიძე ახსენე პირველი ამან ხო არა ეხლა ხან გასვენებულია ღმერთმა გაანათოს მისი სული და უნიჭიერესი ხალბატონი თან და უგანათლებულესი და ძალიან დიდი რეჟისორი კი ბატონო კი და თან განათლებული უსაზღვროთ რა ხო ეხლა მაგის იმაზე ხო ისეთ ხალხი იყო მე ვისაც შევხვდი გინდა აი ეგეთი გაინტერესებს აი ვინ იგივე ოთარ მეღვინე თუ ხუცესი რამაჩი რა ვიცი აი ისეთ ხალხს გადავეკვეთე რომ რა ვიცი ბევრი რამე მივიღე რა და რობერტ სტურუა და ყანჩელი და გოგი მესხიშვილი ეს არის აკადემია კი ბატონო არ გამოჩნდა მე ეს არ დადეს მაგ აკადემია ხო დადეს არა მარტო შეთთვის არ არის ეგ არის თელი ამბავი რა სოფლიო აკადემია ის არ არის ეს რა ქუჩის აკადემია რა ვიზახია ხო და ასე რომ შევგადო ესე იგი რამე და ხო უამრავი რა გვაქვს ხა სკოლა აი სკრას ვიძახი იცი რომ სადაც ხა ისტორიული საეტაპო მნიშვნელობის მხატვრობა შეიქმნა ხა ხო აი რომელია ქართული სპექტაკლები სადაც აი მე მაგალითად თული შოთიკო რომ ხა რაღაცა პირფერობაში თუ ჩავმართვე მაგრამ შენ დიდი ხალხს გასოცხოს ღმერთმა მაგრამ შენი მხატვრობა ქართულ თეატრში თუ ვინმესი არის შენიც იქნება ეტაპი რაღაცა ეტაპი ესეც იქნება აგერ არის უკვე არა შეეცადე უკვე რატიც რომ არ შეეცადო მე ესეთი რამეები მაგ დანაკლო ნუ ეს არის რაღაცა ხა აბსოლუტურად განსხვავებული ყველასგან და ყველაფრისგან ეტაპია ძმაო შენი ცხოვრება გაკეთებული ხა არ უნდა მაგას აი როგორ ფიქრობ ხა ის ქართული სპექტაკლები სადაც აი საეტაპო მხატვრობა იყო რომელს გაიხსენებდი რა ისეთი ძალიან ბევრი ხა ჩემი კოლეგები უფროსი მირიანშველიძე გენიალური მირო ხო ნუ გოგი თქვი და თავისთავად ყველა მის სპექტაკლები მერე იურა გეგეშიძე უშანგი იმერლიშვილი რა ვიცი ნუ აი არაჩვეულებრივი მხატვრობა ქართული მხატვრობის სკოლა თეატრალური მხატვრობის სკოლა სოლიკო ვირსალაძე კი ბატონო ეხლა მოვესწარი და დიდ თეატრში პრაქტიკაზე თუ რაღაცაზე მოვხვდი ის კიდე ოცხელი ეგერ დაწყებული ხო ნუ ის ოცხელი არ მახსოვს მაგრამ ის მახსოვს იმას სოლიკო გემახსოვს ხო გახსოვს ალბათ იქ რაიმონდას რო აკეთებდა დიდ თეატრში პრაქტიკაზე ვიყავი და მართალია ძალიან ისეთი კაცი იყო რაღაცა კაცრი და ხო ბრაზიანი ხო მაგრამ ბრაზიანი არ ძალიან არჩეულებრივი ადამიანი იყო მაგრამ ნუ რაღაცნაირად სულ უყურებდი რას აკეთებს როგორ აკეთებს და ნუ მაგათგან ვისწავლე ყველაფერი ხო ხო ახლა მირიანი რა ვიცი უდიდესი მხატვარი კი ბატონო მირო აუ ძალიან მაგარი კაცი არ ლაპარაკობდა საერთოდ ლაპარაკი არ ლაპარაკობდა მაგრამ აი ესეთი ურთიერთობა გქონდა აი ჩვენ აი განსხვავებით სხვა ხელოვნების არ ვიცი იმიდან ჩვენ აი ძალიან ისეთი თბილი და ისეთი ურთიერთობა თემონინოა აგერ ხო კიდე ძონებული რა ვიცი არაჩვეულებრივი ხალხი რა კი ბატონო ხო და რა ვიცი დიდი სკოლაა ეგ ყველაფერი
რა მახსოვს ის ხეიცი? არა, წინაშე ტაია უცნობი, აი მახსოვს რომ გააკეთეთ თქვენ ეს პერიოდია. ხო, რაღაცა მახსოვს რომ ტელეფონებს რო შლიდა ხალხი, ხო იცი ტელეფონებს რო შლიდა და ესე ლაპარაკობდნენ რა. აკუმულატორი რო ხალხს რო არა, ტაია რო გავაკეთეთ უკვე აღარ იყო. უკვე აღარ იყო, ხო, როგორც მაგრამ დაწყებული ქონდათ მე მგონი უფრო რაღაცა. დაწყებული ქონდა მიშას დროს, ხო? ხო, დაწყებული ქონდათ ეგა. მიშას ეპოქაში. ხო, მიშას ეპოქაში, ხო. ესე პერიოდია და იყო რამე პრობლემები თავიდან? კი, როგორ არ იყო. სერიოზული, ხო? კი, საერთოდ ეგ ამას თუ გავაკეთებდით არ გვეგონა რა. ამ სპექტაკლს არაჩვეულებრივი. როდის რომელ წელს დაიწყე? 12 წლამდე დაიწყე? კი, კი. ეს სხვათა შორის ეგ იდეა იყო ბატონი გიაყანჩელის, რომელმაც მისცა უფლება გიას რომ გაეკეთებინა მის მუსიკაზე ეს არის გიაყანჩელის მუსიკაზე გააკეთებული არაჩვეულებრივი ჩვენ მეგობრის ვის არა ქვია არანჟირება და ჰოლოგრამები რაღაცები ხო ეგ უკვე მე რაღაცები მოვიგონე რა ხო და გიორგი ასანიშვილია ჩვენ მეგობარი ჩემი და გიასი და ძალიან მაგარი მუსიკოსია და ნიჭიერი და კულტურული და მაგარი კაცი, იუმორით და რა ვიცი და მაგან გააკეთა და გიამ შეაფასა ეგ და გიაყანჩელმა თქვა რომ ძალიან მოეწონა რა. ეს და ნუ ბედნიერები ვიყავით რომ ეგეთი რა მე რობერტ სტურუა მოგცა საშუალება რომ გამოგვეშვა რუსთაველის თეატრში და ნუ მოკლედ რა კიდე დაგვეხმარეთ. მეგრე იყო. და ეს მანამდე ქონდა 90-იან წლებში კიდე ერთი კონცერტი. ქვეყანაში ფერები მუქი ხო? 90 ჩვენი იყო 90 მეტ რაღაცა ესე მაშინ პირველი ბიჭო სწორნაცლავში ჩაგქრე. სწორნაცლავში ცხოვრობდი და უცებ რა კონცერტი გაი. მან არ ქონდა მან იყავი ჩართული მან. რა შენა ერთმა. ბევრი რამე გვაქვს ერთად გაკეთებული მე და უცნობ. ყველაფერი კლიპები კაცო ვიცი დედაენა ისა ყველაფერი ვიცი. დედაენაში მე თუ დედაენა არა არის რამდენი ბევრ რაღაცაში მონაწილეობდი მოკლედ. ბევრად თვითონ კიდობანში ყველაფერში ბოლოს აგერ ამ კიდობანში კიდე შეუბადო. ბევრი რაღაცა გააკეთებული მაქვს. და გია ჩემთვის არის ნუ ახლოს მეგობარი და რა ვიცი მასავით არის ჩემთვის. ვიცი ზუსტად ეგ საზოგადოებამ რო გაიგოს კარგია რო ამბობ თორე ესე მე მინდა ეხლა თქვა ჩემი საყვარელ ადამიანზე შენ დაიგოზე რუსიკოზე 1-2 სიტყვით ანტიკვარიატი მინდა რა გავიცენოთ რაღაცა თან მითხარი რომ რაღაცა ვერ არის კარგად თუ ჯანმრთელობას უსურებ შენ შემოგეულო ჩემი თავი რუსიკო შენ გენაცვალე რა რუსუდანი ერთად ვსწავლობდი ჩვენ სარეჟოზე ზურა მაღალაშვილი რუსიკო და მე ხო კი ჯიგარი ჩემი ძმა და მეგობარი რას ლაპარაკობდა მე ნანაზეც მინდა 1-2 სიტყვა გითხრა მე რომ მე და ნანა ხო ერთად ვსწავლობდით ერთი კურსით დააბლა შუმერებიდან მოვდივართ მე და ნანა მაგრამ საით მივდივართ არ ვიცი აი კაი რამე მითხრა დღეს ბატონებო რა ქართველები ხო ესე იგი ყველა გვეუბნება რომ შუმერებიდან მოვდივართ შუმერებიდან მოვდივართ მაგრამ საით მივდივართ აი კაისკენ მივდივართ ყველაფერი კარგად იქნება რა ხდებოდა ამ აი მე რა მომეწონა იცი ანტიკვარიატთან დაკავშირებით გაოგნებული ვიყავი რომ ევროპამ რომ დაუკმაყოფილა რუსეთს ყველაფერი რაც მოსთხოვა რა ეგეთი ამბა ბერლინარეზე რაც მოხდა რა ბერლინარეზე არა ვენეციაში ვენეციაში მოხდა ფესტივალზე იჩივლეს რუსებმა და მოკლედ რაღაც გაუჩერეს თუ რაღაც ფილმი მე მაინც აჩვენეს ამ დროს არაფერი იქ ისეთი რაღაც უბრალოდ იმ თემას ეხება როცა დეპორტაცია მოხდა ქართველების ამის გამო ისეთი რამე არაფერი არ იყო ესეთი რა თითქოს ხო მაგრამ მაინც ესე გააჩერეს მაგრამ მე მგონია მაინც კარგი ფილმი გამოვიდა ძალიან მაგარი მსახიობი თამაშობდა სერგეი დრეიდენ თუ გაგიგიათ გამიგია როგორ გამიგია ვიცი მსახიობი და ახლა გარდაიცვალა საწყალენ. ხო და ნუ წინა ფილმიც ძალიან საინტერესო ფილმია რუსუდანის. რუსუდანი არის გიორგი შენგელაიას მოწაფე. კი ბატონო. ასევე მამა ჩემის დაანახო მეგობრის და მე ვიყავი ნოდარ მანდაგადესთან და იყო გიორგი შენგელაია. ნოდარის მამა ჩემის მეგობარი იყო. არჩეულებრივი სკოლა გამოია ჩემი აზრით და მე არ ვთვლი რომ ცუდი რეჟისორია რა. მე ვფიქრობ რომ მე ამაყება რომ ეგეთი
ბიზაშვილი მყავს კიდე ძალიან ცნობილი ბალერინა ელენე გლურჯიძე თუ გაგიგია. როგორ არ გამიგია ჩემო? ხო, აი. კი ბატონო. ჩვენი ოჯახი ეგეთი. ხო და ნანა ჩემი კარგი ასაკეთებს აი ჩემი მეგობა კარგი ადამიანი. თან მარგალი ოსური. ასე კი არ არის ჩემო? შუმერებიდან რომ მოდის. შუმერებიდან რომ მოდის ბატონო, ასე კი არ არის საქმე. ჩემი ცოლიც მარგალია და მე სულ ვიცახი რომ მეგრელები არიან ესე რომ ვიყოთ ქართველები ერთმანეთთან. ხო. ესე იგი როგორც მეგრელებს თავისი კუთხე უყვართ, ხო? სუთელით აი არა. ხო რა, არ არის არაფერი ამაში ცუდი ახლა რამე იმასავით არიან რაღაც. მეგრელებს თუ გეგონება შენ სხვა გვარი კონდეს. ხო, არა, მე ხო ის ვიყო, რა ქვია, რა ქვია. ყარაჯარადად. ხო რა. ხურცილაურ მეც ახლა ოჩვილები მყავს ჩისტაკროვკები რას ლაპარაკობდა მაგრამ ეგ არის რომ სუ ეს მესმის ბიჭო ონჯღორე ვაიჩქო მუჭო ვაგიჩქო მარგალური ესე იგი არ ცხენია უბიჭო მეგრული როგორ არის იცი და დედა მყავს მეგრუს გასავლის ან დედა ან გასავლის სოფელი არც ერთი მაქვს თან წარმოშობით ავარ გოჭკადილიდან ეგე კაცი რომ გაჭედილიდან იქნება ხო მაინც მეგრელი ხარ აბა რა ვარ კაცო ეხლა რა ყველა ვარიანტში რა ეხლა მithქვა ზვიად გამსახურდი მან თქვა კონსტანტინე გამსახურდია ტროლეიბუს ტრამატროლეიბუსის პარკში რომ დაიბადო ტროლეიბუსი ხო არ იქნებიო რაღაცა ეგეთი აქვს ნათქვამი რა ხო და რა მაინტერესებს ნუ კარგად არის ნანა ვედაცოლი ნანას მოვიკითხა ვაკიდან ძალიან მიყვარხარ ნანა შემოგეულოთ კარგი ადამიანი ხარ რა და საერთოდ კარგი ადამიანები ხართ შვილებთან დაკავშირებით მითხარი რაღაცა საინტერესო რაღაცებს აკეთებსო გავიგე შენი ბიჭი რაღაცა ძალიან საინტერესო ხო ხატავს და რაღაცა ხისგან რაღაცებს თulis ხო დაამთავრა აკადემია და მეუღლესთან ერთად თათია თვალაძესთან ერთად აკეთებენ პატარა ფიგურებს ხისგან რაღაც ცხოველების რაღაც ნეცკეს ტიპის ხო რაღაც ცხოველების ხო და ნუ საკმაოდ ისა ნუ აგით ირჩენენ თავს რა რა სლავა ხო ჩემ დაუხმარებლად მარტო ხისგან თლიან ხო და მე აფერადებენ რაღაცა ძალიან ლამაზი რაღაცა გამოდის რა ხო და თომა ქვია ჩემ შუათანას უფროსი სანდრო ეს არის სარეჟისორო დაამთავრა სანდრომაც და თან ოპერატორობს აი ბოლო რუსუდანის ორი ფილმი ახლა მეორე არ გამოსულა ეს ოპერატორად იყო ამ ფილმზე შენ რას თქვი ხო ამ ანტიკვარიადზე ხო ანტიკვარიადზე ნახევარი მაგან გადაიღო ნახევარი ეს არის ესპანელ ბასკი ოპერატორი ყავს ვიცი ბასკები ორნი იყვნენ ის კი ხო ხო ორნი თან ჩარა მუშაობენ ძალიან მაგარი ოპერატორები არიან ხო გომეშ ანდრეუ კი ბატონო და ნახევარი გორკამ გადაიღო მეორე ნახევარი გადაიღო სანდრო ჩემმა ბიჭმა რა ლევან თუთბერიძეს ყავდა და ჩემი შვილია თავარ აი რა ქვია ამავის მოირაზე იყვნენ და იქ გავიცანე მეც ვითამაშება და ძალიან მაგარი ტიპები არიან ძალიან კარგი ოპერატორები კაი და ხო ნუ ოპერატორების ოსკარი რუსუდანის ფილმში სხვა შორის ოპერატორების ოსკარს ეძახიან აი ოპერატორების გილდია თუ რაღაცა ქვია და ნუ აი ძალიან ისეთი და კიდე ერთხელ მიიღო ეგ ისა ჩვენმა ქართველმა ოპერატორმა მირიან შველიძის გიორგი შველიძემ მირიანის ბიჭმა შველიძის იმანაც მიიღო ეგ ჯილდო რომელიც ძალიან დიდი რამეა და ეხლა ის გორკა სუ ჰოლივუდში იღებს და ამ შემდეგ რა ძალიან დიდი დაფასება ვიცი ხო და ნუ რა ვიცი აი სანდროს ხა ამ გზაზე დგას და იმედი მაქვს რომ რაღაცას გააკეთებს რა თავის პროფესიაში რა და ეხლა ერთი რაღაცა მაინტერესებს გამოვრჩა თან ეს კითხვა რას ფიქრობ აი ქალაქისთან არქიტექტურული დამთავრებული გაქვს ურბანიზაციასთან დაკავშირებით აი როგორ ფიქრობ რა ხდება დამეტანიშავ დღეში ვართ აი რაღაცა არ გამოვა არაფერი არ გამოსწორდება აქ არაფერი ეგეთი ის იყო რა ქვია პოლიტიკოსი და საზოგადო მოღვაწე რუსეთში გერმან სტერლიგოვი რა და ის ამბობდა რომ მოსკოვი უნდა დავფქვათო და მე კაი ხრეში გამოვა და გზები გავაკეთოთ, იმიტომ რომ საშინელებაო რაც არის ვარ. ხო და მე ეგეთი მაგხომ იქნებ დავქვათ ყველაფერი. მაგრამ არის რაღაცეებიც რო არის კარგი ხა ეს ძველი. ნუ ის ძველი რას არის შევინარჩუნოთ და დანარჩენ დავქვათ რა. ხო და მოვაყაროთ გზებზე. გზებს გავაკეთოთ. ხო ხრეში და მე დასვალდი
გენიალურია, არაჩვეულებრივი იდეაა რა მასალა. აი ვერაზე მაგალითად მაღალი სახლები რო აშენდა და ეს ყველაფერი სოლოლა ეგენი რომ დაფქვათ, აუ რა კაი. რამე არ შეიძლება რომ ეგეთი აპარატი მოვიფიქროთ რომ ხო და ამიტომ ჩემნაირ ხალხი არ შეიძლება მე დავქვა. შედა მაცხოვრებლებიდან დავქვათ, ვიცხოვრობენ იგი. არა, მაცხოვრებლები მეგონი თანახმა იქნებიან, უკვე შეუძლებელია იქ ცხოვრება. არა, იქნება მივადგეთ ღამით და რომ ზინავ და მაცხოვრებლებიდან დავქვათ. მაშინა. ხო და მოსკოვში, რუსეთში ახლა ჩვენ ხო რუსეთუმეები ვართ, მეც რუსეთი. ჩელიაბინსკელები ვართ. რა თქვი რავო კრემლი თქვენ, բայց კაკა კრიმი, როგორ კრიმ ვაშ კრემლნაშ. კრიმ ვაშ კრემლნაშ რა. ხო და უსამართლოდ ჩამოგვართეს კრემლიკას. ხო, უსამართლოდ ჩამოგვართეს კრემლიკას. აფხაზეთზე და იმაზე აღარ ვჩივდა. ხო და შემაგას იძახი აფხაზეთი დაგვიბრუნებოდა, რა თქვი კაი რამე თქვი. აუ, ხო რაღაც მე უთხარი აფხაზეთი კი არა, კრემლი დაგვიბრუნდეს. პირდაპირ კრემლი დაგვიბრუნდეს. პირდაპირ კრემლი დააბრუნდეს თუ კაცი იძახი საგენა აფხაზეთი რა არის. მე იმას რა უყოთო ვლადივოსტოკსო კაცო. კრემლსო დაგიბრუნებენ ვლადივოსტოკიც ხო, ჩელიაბინსკი ჩენია. აბალა ჩელიაბინსკი ჩენია და ვლადივოსტოკი ჩენია. რა ხო და იყო ჩვენი ხო იყო ანექსირებული რო ქონდა ჩვენ რუსეთი კი ბატონო ანექსირებული ხო ქონდა აი ეს აქედან უნდა დაიწყო ხო და რაღაცას დაითრევ მაქედან უნდა დაიწყო რომ კრემლი დააბრუნდეთ ვაუ პირველ ეტაპზე დააბრუნონ კრემლი ხო მე მიუხედავთ დადაჩეს მე პასიპედა რა ვეთქვია რა ნელ-ნელა შენ რა მეინტერესებს ხშირად ხარ რუსეთში შოთიკო და არც ისე ხშირად მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე кай ხანი არ ყოფილვარ კარგი ხანია და აი გააქვს ურთიერთობები თან ვიცი ვიღაცებთან მქონდა ურთიერთობები და რას ფიქრობენ რას ლაპარაკობენ ერთი ორი სიტყვით რომ მითხრა რთულია რა ძალიან რთული ის არის ახლა ვითარებაც რთულია ძალიან იქ ხო ხო კი ბატონო და ეს არის და რას ფიქრობენ განწყობა დამთვარია უფრო ჩვენს მიმართ თუმცა ამის ნდობა არ შეიძლება რა თქმა უნდა და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმიტომ რომ ხო ხედავ ესე კი უცბად ვიღაცას გრენლანდია უნდა ვიღაცას რაღაცა უნდა ხო და გრენლანდია ვერ გავიტანეთ ჯერ ხო და არ ვიცი როგორ დამთავრდება ეგ ყველაფერი და ამიტომ ძალიან მძიმე სიტუაციაა ახლა მსოფლიოში მაგრამ თვითონ ხალხში განწყობა კეთილია და მე მგონია ეს თუ შენარჩუნდება არ იქნება ცუდი. კი ბატონო. რომ რაღაცნაირად ბომბიდან იქნებ დაგვიცვას ამ. ხო, ბომბი. ხო და ეს არეშნიკი რომ ნახე იმის მერე ცოტა უფრო ფრთხილად უყურებ ამას ყველაფერს. არეშნიკიდან ისეთია რომ რაღაცა ბევრიც არ გვინდა რა. ხო და ნუ ამ ტრაგედიას უყურებთ ხო რაც ხდება და ამიტომ ჩვენ ძალიან უნდა მოზომილად ფრთხილად ვიყოთ და ღმერთმა დაგვიფაროს და შევეცადოთ რომ მართლა ისე გავიაროთ რომ ჩვენ შვილებს აქ ბომბები არ წვიოდეს მათ თავზე და ჩვენ შვილების თავზე. კი ბატონო, აბსოლუტურად მართალი ხარ. ნუ ეხლა რა არის იცი რა გამახსენდა ეხლა გამახსენდა მამარდაშვილის საოცარი სიტყვები რა. ამასთან დაკავშირებით მინდა ცოტა რომ ვილაპარაკოთ. აი გაახელო თვალსო და დგასო ხედავო დგომარე გვამების ტყესო. აი როგორი ნათქვამია და აი ესეთი უსასრულო უსინდისობა რაღაცა რა აი რაღაცა მე არ ვიცი აი ჩემი კლასელები კურსელები მეგობრები ადამიანები იცი როგორ თან ჩემი შენ გითხარია ეს არის აი რაღაც საოცარი რა ხა ხო დაფიქრებული ვარ ხა ესე იგი როგორ ჩემი დგავართ იქ სადაც ქარიშხალი არა აი სადაც იგინება ადამიანი აგინებს პატრიარქს აგინებს ღმერთს იძახის რომ ენა მამული სარწმუნოება არა ენა მამული და რაღაცა სხვა წვავს უფლის იცი რა მე რო ამას არ ვაკეთებ შენ არ ახარ მართალი არასდროს არ ვაკეთებდი ამას და იმათთან ვის გვერდზეც ისინი იდგნენ ხო ვერ ბრძოლდი 78 წლიდან მაგათ რუსებს მე დედაენიდან ვარ ნაყოფი ამას ხო რაღაცა მიზეზები აქვს ხო აი ვერ გავიგე მე ისი რა აი ხა თან აქეთა ვარ დამნაშავე რომ იქ არ ვდგევარ ამაზე გიждდები რა ეხლა ფრაგმენტი ნახეთ ჩვენ ერთად ხო ოტარიოს ელიანს გენიალური ფილმიდან გიორგოვის თვე რა და ის თბილისი გვახსოვს და ფილმი რაზე არის სინდისზე ღირსებაზე კი ბატონო ხო აბარა და იგი მეღვინეების აბა ღვინოში იმის არ გარევაზე რა ქვია აბარა ხო და
ანუ ეგეთი კინო იღებოდა რა. ეგეთი კინო იყო და ეს იყო მაგალითი, ხო, ოთარ იოსელიანი იყო, გიორგი შენგელაია იყო, აგერ ელდარ ცოცხალია, ღმერთმა კარგად ამყოფოს და არაჩვეულებრივი ადამიანები, გაბრიაძე, რა ვიცი, იაკანჩელი, რობერტ სტურუა აგერ ყავს და რეხვიაშვილი, საშა რეხვიაშვილი და რა ვიცი, ნუ ხო და ჩვენ გავიზარდეთ ამაზე. და ჩვენ შვილებს მოვაკელით ალბათ ეს კულტურა. იმიტომ რომ საზრისი ეხლა რა არის იმ ხელოვნების რომელიც კეთდება. მე ბევრ რამეს ვხედავ, თეატრშიც დავდივარ, კინოსაც უყურებ ხოლმე ანდახან რაღაც, მაგრამ საზრისს ვერ ვიგებ. აი საზრისი იგივე თქვა გიორგობისთვის მე მესმის. და ამ საზრისზე გაზრდილი ახალგაზრდობა ეგეთ რამეს არ გააკეთებს. აიგე? და მე მგონია ეგ არის კულტურის და განათლების პრობლემა. და ამ საზრისს ამაზე არ არიან გაზრდილები. ჩვენი თაობის ადამიანები არ არიან, არა. ჩვენ თაობის ადამიანები აყოლილი არიან ამ სისულელეს. გესმის რას ვიზახი და ესენ ამათ ჩვენ ეს საკვები მოვაკელით. არა აქვს ნანახი, აი ალბათ რომ ჩამოიარო გიორგობის თუ ნანახი გაქვს, რომ კითხო ალბათ ძალიან ბევრს აქვს ალბათ, მაგრამ მე გეუბნები ვისაც ნამდვილად რომ ვიცი რომ ნანახი აქვს იმ ხალხს. ხო, ან პიროსმანი თუ ნანახი აქვს. ვარები არ მინდა ჩამოვყო. ან ალავერდობა თუ აქვს ნანახი, რა ვიცი. ყველა ნანახი რო აქვს იმ ხალხზე გელაპარაკე. ხო, ნანახი რო აქვს იმაზე მიგვირს. მაგრამ ვისაც ნანახი არა აქვს ეგა, მარტო ნანახი წაკითხული არა აქვს და ასე შემდეგ, ხო? რო ვერ იტყვი ეგეთ ხალხს. ხო, ეგეთი რაღაც. არა, ისინი სხვა კულტურაზე არიან გაზრდილი, გაიგე? აი მე ახალგაზრდობაზე ვიზახ და შენ თუ ამ საკვებს მოაკლებ, ხო? ეს ფილტრია. ხო, რომელშიც ეს ბაქტერიები უნდა ახლა წყალში თუ ბევრი არის ბაქტერია ვერ დალევ და ეს კულტურა არის ფილტრი, რომელიც ამ ბაქტერიებისგან წმინდავს იმ წყალს და საკვებს, ხო? ხო და შენ თუ მოწამულ საკვებს აწვდი და 30 წელია მოწამულ საკვებზე იკვებებიან ჩვენი ახალი თაობა, ხო? 30 წელი რომ მაგაზე იკვებება და კიდე ვთქვათ 12 წლის თუ რაღაცა იყო და კი არის უკვე დიდი კაცი და მაგაზე გაზრდილი. კი ბატონო. ხო და ამიტომ ხდება ეგ არა, ეგ არის უკულტურობის და იმის გამოხდება ეგ არა. და ვისაც აქვს ეს ყველაფერი მაგას ვიზახი, აი ისეთი რატო არიან იმ დღეში, იმ ფეხზე მდგომარე გვამების დღეში, მე ვხედავ ადამიანებს, რომელსაც ნამდვილად აქვთ ეხლა წაკითხული და ალავერდობაც ნანახი აქვს. კი, ეგეთებიც არიან, რა თქმა უნდა. მაგრამ რეალობა ის არის, რომ ეს როგორ გითხრა რა, იდეოლოგიის გარეშე, რაღაც იდეის გარეშე, სახელმწიფო ინსტრუმენტია. მთავარი არის ერი, ხო? ხო, სახელმწიფო ჩვენ არ ქონდა ბევრჯერ. ხო, ჩვენ ერს. ხო, ძალიან ბევრი. არაჩვეულებრივი საუკუნეები და ხო, ძალიან კაია რომ გვაქვს ახლა სახელმწიფო. ეს იმისთვის გვაქვს ეს სახელმწიფო, რომ ჩვენი კულტურა არსებობდეს. იმიტომ კულტურა არის ის, რასაც ქმნის, რომ მე რო ქართველი ვარ, სისხლის ანალიზი კი არ არის ქართველობა. ქართველი რო ვარ, მე ამ კულტურაში რო ვარ გაზრდილი, გაიგე? ამ არაჩვეულებრივ ენაში. ხო? ეგ არის ქართველობა და შენ თუ ამ ეს მოაკელი, ის ხდება მე რაღაც ხუმრობდი, უკროიბერი თუ რაღაცა, გაურკვეველი რა ენაზე საუბრობენ, რა აცვიათ, რას ცემენ პატივს, გაიგე? აი ხა შენ ვიზახე უპატივცემულობა და ასე შემდეგ რა. და იმათ თავისი ფასეულობები აქვს. და აქ ხდება უკვე ეთნოგენეზი აბსოლუტურად სხვა ერის ჩამოყალიბებისა რა. ეგ მოხდა მაგალითად იმაში არ არის უცხო რამე. თქვათ სერბები, რომლებიც გახდნენ კათოლიკები, ეხლა ქვიათ მათ ხორვატები. ენაც ერთი აქვთ, წარმოშობაც ერთი აქვთ, მაგრამ ისინი იძახენ, რომ ჩვენ სერბები არა ვართ. გაიგე? რელიგიურმა იმან და მე კულტურის სხვა კულტურაში აღზრდამ ეს ხალხი დააშორა და ახლა უკვე ორი ერია ეს. გაიგე? ჩვენ აი ამ განხეთქილება ამ იმაზე ვართ რა მისულები რა. იმიტომ 30 წელი ძალიან დიდი დრო არის იმისთვის, რომ აბსოლუტურად სხვა ის ჩამოყალიბდეს. თუმცა მე აი მართლა მიკვირს, რომ არის ხალხი, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ.
ბევრს ვიცნობ, რომლებიც ახლა ის რთული მიზეზებია, ახლა აქ ვერ გავშლით ამას რა, ამ ამბავს და არიან ძალიან ნიჭიერი ხალხი, ძალიან განათლებული, წესიერი ხალხი, რომელიც სხვა პოზიციაზეა და სხვა როგორ. კი ბატონო, რაზეა ლაპარაკი? ხო, ეს ხალხი ვერტმა დაგვიფაროს. ხო, ეს ხალხი ყველა უნდა ჩვენ შევძლოთ, რომ ეს მართლა ეს დიალოგი არსებობდეს და მე გამოსავალი ეგ მიდოდა მეკითხა. ხო, აი კი მოვდივარ ჩუმერებიდან, მაგრამ საით მივდივარ. საით მივდივარ და იქ მიკითხა, აი გამოსავალი დაიწყე. ხა და შეგაწყვეტე. ხო, ისი რა არის? ჯერ-ერთი დაიცალა მთავარი პრობლემა, რაც პოლიტიკა როგორი რაღაცაა, ხო? პოლიტიკა არის წარმავალი გლობალურად. იდეა უნდა არსებობს, რისკენ მივდივართ, რომ დილით რო იღვიძებს ადამიანი, ხო? ის რაღაცისთვის უნდა უნიტაზისთვის ხო არ ცხოვრობთ. რო შეჭამოდა ისა ხო. რაღაცა იდეა უნდა იყოს რისთვისაც მსახურებ შენ, იმიტომ რომ ამ ქვეყნიური ცხოვრება არის მსახურება. რაღაცა დიდი იდეისთვის რა. და ამაში მარტო ეკლესია ვერ გაწდება თუ აი თქვა განათლების სისტემა და კულტურა არ არის თავის დონეზე. ეგ არის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით საქართველოში, თორე ხა შეიძლება რაღაცა მშპ ერთ სულ მოსახლეზე გახდეს 100,000 თუ მილიონი, მაგრამ ეს არ იყოს საქართველო. გაიგე? მთავარი იდეა უნდა იყოს რისკენ მივდივარ და ეს ყველას უნდა კონტექსტ გათვითცნობიერებული. არის ეგეთი ერები, რომელიც არ არიან დეზორიენტირებულები, როგორც ახლა ჩვენ გვჭირს, ხო? და იაპონელები თქვა, არის ხალხი, რომელიც თავის კულტურასაც ინარჩუნებს, ტექნოლოგიას. საუკეთესო მაგალითია. ხო, თქვა. თუ გინდა იგივე ისრაელიც შეიძლება ითქვას. კი ბატონო. ხო. და ესე იგი სადღაც მიდიან რა შუმერებიდან მოდიან და აი სად მივდივართ ის უნდა დავადგინოთ რა და მაშინ განხეთქილება არ იქნება და ეს ცილისწამება და შენ ჩელაბინსკელი ხარ და რუსი ხარ და რაღაცა გაიგე ეს ხო საშინელებაა ხო ჩვენ კი უკვე ხუმრობთ ამაზე იმიტომ რომ ხო რა უნდა ვქნათ ახლა ოქსიმორონია ეხლა მაგას თუ სერიოზულად დავუწყოთ ხო შეიძლება მაგრამ გლობალურად ჩვენ უნდა შევთანხმდეთ კონვენციური შეთანხმება უნდა იყოს, რომ ჩვენ ვაშენებთ ჩვენ ქვეყანას. ამისთვის ვიღვიძებ და ვიძინებ და არ გვძინავს კიდე. აი ეს ჩემო კარგო, შოთა, რამეს აკეთებ ახალს, რამეს ხო არ აპირებ? არ ვიცი, ეხლა რაღაც სპექტაკლი გამოვუშვი მარჯანიშვილის თეატრში, ციცინო კობიაშვილთან ერთად, რაღაც საბავშვო. კი ბატონო, ვიცი. ხო და ეხლა ესეთი ის ამაქვს რუსულ ტერმინს ვიხო პრასტოი როგორ არის ქართულად ხო ესე იგი უბრალო პრასტოი არა პრასტოი ესე იგი როცა არაკეთებ რაღაცას და პრასტოიზე ვარო ქართულად არ ვიცი რა ნუ ხო რაღაცა ხო კენსელი ინგლისურად ხო კენსელ არის კენსელში ვარ ხა მაგრამ რაღაცებს ვაკეთებ ვკითხულობ ისა ხატავ და ასე შემდეგ რა გენაცვალოს ჩემი თავი შეთი უგრმესი მადლობა მომზადებისთვის რომ დამდე პატევი მოდი ჩემთან და დაჯექი და ესაუბრე საზოგადოებას დიდი მადლობა უგრმესი მადლობა იმიტომ რომ ყოველთვის ეხა მე ვაფასებ შენ აი ადამიანებს როგორც გინდა ისე ჩათვალე ერთი რამბებად ნუ ჩამიწვი მაგ ამბავს მადლობა კარგი ადამიანი ხარ ჭკვიანი კაცი ხარ მოაზროვნე კაცი ხარ იუმორით ხარ კარგი კეთილი ადამიანი ხარ და გიყვარს შენი ქვეყანა და ეხა მეტი რაღაც დაგვრჩენია ჩვენი ხორცი და ძვალი არამის არ ჭირდება და ისე ჩვენ ყოველ დღე რო ლოცულობთ მტერზეც რო ლოცულობთ რა ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენ იმ ადამიანებს ლოცულობთ ვინც ჩვენნაირად არ ფიქრობს აი ხარ ჩემო კარგო უგრმესი მადლობა მომზადებისთვის დიდი მადლობა ბატონებო უგრმესი მადლობა ყოველ ხუთშაბათს ეს არის თავისუფალი სივრცე 5-4 საწუზე ვიყურეთ მოგვისმინეთ კიდევ ერთხელ გეუბნებით შეგვაფასეთ დაგვაფასეთ ჩემო ბატონებო უბრალოდ დაგვაფასეთ და მე შეგვაფასეთ მომავალ ხუთშაბათამდე ჩემს მერე დაელოდეთ იქნება ეკავებხადის გადაცემა ძალიან საინტერესო ნუ მიგვატოვებთ დარჩით ჩვენთან ეს იყო ჯაბანას პაპანაკება აბა